ფოთში კავკასუს ონლაინის სერვის ცენტრი გაიხსნა. ფოთელები ამიერიდან ოპტიკური ინტერნეტით და IP ტელევიზიით ისარგებლებენ. კავკასუს ონლაინი სპეციალურ შეთავაზებასაც ამზადებს. 5 ან 8-მდე ჩართული ყველა მომხმარებელი 5 მეგაბიტის სიჩქარის ინტერნეტით თვეში მხოლოდ 9 ლარად ისარგებლებს 3 თვის განმავლობაში. აქციის დასრულების შემდეგ კი შემდეგი პაკეტებიდან გააკეთებს არჩევანს: 5 მეგაბიტი 15 ლარად, 22 მეგაბიტი 30 ლარად, 40 მეგაბიტი 40 ლარად, 50 50 ლარად და 100 მეგაბიტი 100 ლარად. მესამე ქალაქი თბილისისა და რუსთავის შემდეგ, სადაც კავკასუს ონლაინის სერვისები არის ხელმისაწვდომი ოპტიკური ინტერნეტი და IP ტელევიზია. ფოთში წარსდგა პირველად კავკასუს ონლაინი განახლებული სახით. ეს სიახლეები შეეხება არა მხოლოდ ვიზუალურ ნაწილს, არამედ კომპანიის პოზიციონირებას ზოგადად, გეოგრაფიულ გაფართოვებას. ეს არის ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ თვითმმართველობა ყველანაირად ხელს შეუწყობს ბიზნესის განვითარებას.